ویدی خم گاورت او البته لوکی میا گاریت ویدی کی دا ام بالغه ما چی ویل تیریل دای زوای وای میو ستخلیو وای باجاریو کو بولی امودی سودا شووردی ساشی دا وګه گادامڅوری قو قلافه دا اس اوسبات مخته اس گادایڅو اس بلوکیس گادایڅو ისე მაცივარის გადაიწვა ტელევიზორი გადაიწვა ბლოკი გადაიწვა წყლის მატორი გადაიწვა თავის ტვინით უხეირო მთავრობის იმან გამოიწვია ყურადღებას რომ არ გვაქცევენ ბოლი გაჩდა შემეშინდა გადავედი იქით ოთახში სუნია რაღაცა სუნია მაცივარი წეღან შევამჩნიე წყალი გასდის არც აყინავს არც არაფერი აი ეს ტოლბებია გამოსაცრელი ეს ყველაფერი და რა თქმა უნდა ეს უბრალოდ ერთმანეთს გადახლართულია თელი მართულები და 65 წელში ჩაყრილია ეს ტოლბები დენია სინათლე მოიდა ამ სოფელში 65 წელში მის შემდეგ არც ტოლბა გამოცლილა არც მავთული არც არაფერი